მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. ახალციხის თემის 2016 წლის ბიუჯეტის პროექტი 4.451.000 ლარით განისაზღვრა. სკოლამდელი აღზრდა, დასუფთავება და ხელფასები, ეს ის სამი მიმართულებაა, სადაც გასული წლის ბიუჯეტთან შედარებით მომავალი წლის ბიუჯეტში თანხა 100.000-ზე მეტი ლარითაა გაზრდილი. დღეს ჩვენ მომავალი წლის ბიუჯეტის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსი გელა ლომიძე და ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მაკა სუდაძე არიან. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონო გელა, თქვენგან რომ დავიწყოთ, ბიუჯეტი გასულ წელთან დაკავშირებით, მიმდინარე წლის ბიუჯეტთან შედარებით მომავალი წლის ბიუჯეტი რამდენი ლარითაა გაზრდილი და ეს სხვაობა ძირითადად რის ხარჯზე მოდის, რომ აგვიხსნათ? დიახ, მოგახსენებთ, წლიომდელი წლის ბიუჯეტთან შედარებით 2016 წლის ბიუჯეტი გაიზარდა 551.000 ლარით. აღნიშნული გაზრდა გამოწვეულია გათანაბრებული ტრანსფერის მატებით და ასევე საკუთარი შემოსავლების გაზრდით. კი ბატონო, დიდი მადლობა. ქალბატონო, მაგრამ ყველაზე ხმაურიანი, რაც ამ ბიუჯეტს უკავშირდებოდა და რასაც აპროტესტებს ოპოზიცია, ეს არის ხელფასები. ხელფასები არის გაზრდილი გასულ წელთან შედარებით 100.800 ლარით და როგორც გამგებელმა საჯარო განხილვისას განმარტა, ეს სხვაობა ძირითადად მოდის იმ 28 შტატზე, რომელიც აქამდე ვაკანტური იყო და ახლა აქვთ გამოცხადებული კონკურსი. როგორ ფიქრობთ, არ უნდა დაიმატოს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლობამ ეს 28 თანამშრომელი, იმიტომ რომ სწორედ მათ ხარჯზე მოდის ეს დიდი სხვაობა, რასაც თქვენ აპროტესტებთ? მოგესალმებით. მე ვფიქრობ, რომ არ უნდა დაიმატოს ეს ადამიანები და მიმაჩნია, რომ ძალიან დიდი ციფრია 1.300.4 მილიონი ამ ბიუჯეტში სახელფასო ფონდი. გარდა ამისა, აქ ძალიან შთამბეჭდავი ციფრი არის ხარჯებთან დაკავშირებით. აქ, რა თქმა უნდა, ეს თანამშრომლების დამატება ხარჯებსაც ზრდის და მიმაჩნია, რომ იმ 22 ადამიანის გარეშეც კარგად უნდა შეძლოს ახალციხის მუნიციპალიტეტის მუშაობა. იმ რეალობის გათვალისწინებით, ამას ისე არ ვამბობ, იმ რეალობის გათვალისწინებით, რომ თვითმმართველობის რეფორმამდე, მაშინ როდესაც ახალციხის მუნიციპალიტეტის ახალციხის გამგეობაში შედიოდა როგორც ქალაქი, ასევე თემი, სულ 84 თანამშრომელი იყო და ამ 84 თანამშრომელში შედიოდა ამავდროულად სახანძრო სამაშველო სამსახურო, ქალაქი და თემი ერთად იყო და ის 84 ადამიანი ძალიან კარგად და ღირსეულად ართმევდა თავს და უფრო დიდი რაოდენობით. მაშინ დღეს რატომ არ არის საკმარისი, რომ უფრო მეტმა თანამშრომელმა დავშოთ? პირველ რიგში არ არის ნება, პირველ რიგში ნება არ არის ალბათ იმის, რომ აკეთონ, და მეორე რიგში მიმაჩნია, რომ როდესაც ეს მთავრობა მოვიდა, მათ ჰქონდათ ვიღაცა და გარკვეულ ადამიანებთან რაღაცა, მე ასე ვხედავ უბრალოდ, რაღაცა და ვალდებულებები აღებული და ეხლა ხელოვნურად ხდება იმ შტატების თმატება იმის გამო, რომ გარკვეული ადამიანები დასაქმდნენ. ეს ჩემი აზრია უბრალოდ, მე ასე ვხედავ, იმიტომ რომ არ ამგონია, რომ 22 ადამიანის დამატება ხარისხი შეცვალოს, მით უმეტეს რომ როდესაც გამგეობა საკუთარი ერთი წლის მუშაობის ანგარიში წარმოადგენა, იქ პრობლემებში ის არ დაუსახელებიათ, რომ გარკვეული რაოდენობის ადამიანები აკლდათ შტატში და იმიტომ რაღაცა ვერ შეასრულეს იმის. ანუ ამაზე საუბარი არ ყოფილა არასდროს. ისინი თვლიან, რომ ძალიან ვერსეულად ჩაიარეს 2015 წელი. კი ბატონო, ბატონო გელა, რამდენად აუცილებელია ამ 28 თანამშრომლის დამატება, იმიტომ რომ თქვენ განაცხადეთ, რომ და ფაქტია ციფრებიდანაც, რომ გამოვიდეთ, რომ 100.000 ლარი იზოგება ბიუჯეტში სახელფასო ფონდიდან, რაც როგორც გამგებელმა აგვიხსნა, საკმაოდ ბევრ ინფრასტრუქტურულ პროექტს მოხმარდა. რამდენად აუცილებელია ამ 28 თანამშრომლის დამატება? მოგახსენებთ, ჯერ დავიწყებ იქიდან, რომ მთლიანი გაერთიანებული, როცა ვიყო ახალციხის მუნიციპალიტეტი, ანუ მერია და გამგეობა ერთად, მაშინ ძირითადად სოფელს მთლიანი ბიუჯეტის 10%-იც არ ხმარდებოდა, ანუ სოფლის მოსახლეობას პროექტები, რაც კი კეთდებოდა. ძირითადად იგივე თანამშრომლები ქალაქში ხვახორციელებდნენ პროექტებს და იგივე თანამშრომლები ახორციელებდნენ, მაგრამ აი ახლა ბიუჯეტი თითქმის ორმაგია, იმიტომ რომ ის ბიუჯეტი, რაც მაშინ იყო ახალციხის მუნიციპალიტეტისთვის, ახლაც ახალციხის მუნიციპალიტეტს აქვს ზუსტად იგივე ბიუჯეტი. რაც შეეხება აი ახალციხის მერიის ბიუჯეტს, ეს უკვე დამატებითი სახსრებია და რამდენად მეტი საქმის კეთება უკვე შესაძლებელი და რამდენად მეტი ჭირდება თანამშრომელი აქედან გამომდინარე. უბრალოდ აქედან ავითვალოთ ჩვენ. და რაც შეეხება ახალციხის მუნიციპალიტეტს, თვითონ მუნიციპალიტეტი
ადრესი კონდათ ხომ და ახლაც მოგახსენებთ რომ მართლა ისეთ პირობებში მუშაობს და ისეთნაირად მუშაობს რომ დღე და ღამე მაგალითად ინფრასტრუქტურის სამსახურზე კიდევ ვიტყვი რომ 24 საათის განმავლობაში თითქმის მუშაობენ და აკეთებენ იმ საქმეს რომელია ის სამსახურის და ყველაზე მეტად უჭირს კადრების თვალსაზრისით გამგეობას ჩემი აზრით ფიქრობ ისევ და ისევ ინფრასტრუქტურაში არის თორცდები აქ ორი შტატი დაემატა მიმდინარე წელს მიმდინარე წელს დაემატა, მაგრამ მე როგორც ვიცი, ისე ვაკანტურია უკვე, ну, რამდენიმე თანამშრომელი მე მგონი წავიდა ისე სამსახურიდან. მიზეზები ალბათ ისე დაბალი ხელფასი მე თვითონ კითხავ, არ ზუსტად მაგას ვერ გეტყვით. კი ბატონო. და რაც შეეხება ხელფასებთან გამომდინარე, კიდე ვიტყვი, რომ ეს რაც არის განსაზღვრული ამ წლის, ანუ 2000 მიმდინარე წლის არა, 2016 წლის ბიუჯეტი განსაზღვრულია საშტატო განრიგის მიხედვით და როგორც ამ წელში მოხდა თავიდანაც ასევე იყო დაგეგმილი საშტატო განრიგის მიხედვით, მაგრამ წლის განმავლობაში რადგან არ შეივსო შტატები, ანუ ვერ შეივსო, არ შეივსო ეტყვი, აღნიშნული თანხები ბიუჯეტის ცვლილებებიდან გამომდინარე ისევ გადავიდა ინფრასტრუქტურაში ხელფასიდან და მოხმარდა ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებას. კი ბატონო. აი გაბერილი შტატები არის ძალიან ყბადაღებული თემა. ხო ბატონო მაკა, ამ თემაზე ჩვენ არაერთ გადაცემაშიც გვისაუბრია, მათ შორის თქვენთან ერთადაც. როგორ ფიქრობთ, რომელი სამსახურის ხარჯზე შეიძლება რომ მოხდეს დაუშვათ, არ ვიცი, შეიძლება საქმის გადანაწილება შიგნით სამსახურშივე, ან უბრალოდ რაღაცნაირად შემცირება, ასე ვთქვათ, ამ სახელფასო ფონდის? რომელი სამსახურია ყველაზე უფრო მრავალრიცხოვანი, ანუ თანამშრომლების ოდენობით? არა, ამეტავზე მე ნამდვილად ვერ გეტყვით და კონკრეტულად ვერცეთ სამსახურს ვერ დავასახელებ. მე საერთო ჯამში ვეტყვი და ბატონგელა შევახსენებ, რომ ჩვენ როდესაც 84 ადამიანზე ვსაუბრობდით შტატში 55 მილიონიანი ბიუჯეტიდან მოხორციელეთ, რაც ამ რეალობაში ეს წარმოუდგენელია, მაშინ როდესაც რაბათი შენდებოდა 55 მილიონიანი ბიუჯეტი განხორციელდა და დამერწმუნებით მიუხედავად ძალიან დიდი მცდელობისა ვერანაირი ფინანსური თუ სხვა სახის დარღვევა ვერ იქნა აღმოჩენილი ამაზე. მაშინ ახლა რასთან გვაქვს საქმე, როგორ ფიქრობთ? ახლა უბრალოდ მე წეგანაც ვთქვი და ახლაც ვამბობ, რომ ეს არის რაღაცა ვალდებულებები აღებული წინა საარჩევნო პერიოდში ადამიანებთან, რომლებიც აუცილებლად უნდა დაგსაქმნენ და ამაზე ღიადაც იყო საუბარი და ადამიანები იყო პერიოდები, როდესაც საკრებულოში და გამგეობაში ვერ შევიდოდით, იმიტომ რომ ისინი ეთხოვდნენ შეპირებულ სამსახურებს, შეპირებულ ზუსტად კონკრეტულ თანამდებობებზე. ეს უბრალოდ მუნიციპალიტეტის მათი პრობლემა და ვფიქრობ, რომ მათ ამ პრობლემებს, პარტიის პრობლემებს არ შეიძლება ადგილობრივი ბიუჯეტი გადაყვეს. მე შემიძლია, მე მინდა თქვენი ყურადღება არა მარტო ხელფასებზე გამომახილო, აქ არის ხარჯები საკმაოდ ძალიან დიდი რაოდენობის ხარჯები, ოფის მომსახურების ხარჯები, გასულ წელთან შედარებით საქონელი და მომსახურების მუხლში 500 მილიონამდე მეტი, 900 მილიონამდე მეტი არის. ეს არის ოფისის შენახვა, ექსპლუატაცია, მანქანები. გარდა ამისა, გაზრდილი არა დიდი რაოდენობა დღევანდელი სოციალური ეკონომიკური მდგომარეობიდან გათვალისწინებით და 125000 ლარი არის იგივე საკრებულოში და თუ შევკრიბავთ, ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი იქნებოდა იმისთვის, რომ სოციალურ პაკეტს ქონოდა დამატებული და თვითონ თანხა შეიძლება სოციალურ პაკეტზე 20000 ან 25000 გაიმატა, გაიზარდა, მაგრამ თვითონ სოციალური მომსახურების 25000 თვითონ ეს გაზრდილი მომავალი წლის. ხო, ძალიან კარგად გვახსოვს, იმიტომ რომ იმის გამო რომ შეზღუდული გქონდა მომსახურების სერვისები და ვერ დაუშვათ, ვერ ეხმარებოდით ხალხს წინა საკრებულოს დონეზე 20000-ით გეგმა შევამცირეთ, ეს იყო რეალობა. მე ვთვლი რომ ამაზე ძალიან კარგად იყო დასაჯდომი. კი, ძალიან კარგი არის დასაჯდომი, სანამ ეს ციფრები დაიწერებოდა, ამაზე კვლევები უნდა ჩატარებული იყო, რა იყო, რა იყო, ის რა მიზეზი იყო ის, რომ დაუშვათ ეს სოციალური პაკეტი ვერ გაიხარჯა დღევანდელი დღევანდელი მდგომარეობის გათვალისწინებით და მე სამწუხაროდ ვერ მივიღე პასუხი, რა კვლევების საფუძველზეა. ეს არის ჟრალი ციფრები, ბატონიგელა მესმის, რომ არის ფინანსისტი და ის დაუშვათ ადარებს 2014 წლის ბიუჯეტს, 2015 წლის ბიუჯეტს, მაგრამ არ შეიცვალა თვისობრივად ბიუჯეტი. ციფრები შეიცვალა, ზოგს დაემატა, ზოგს მოაკლდა.
და მე ვერ ხედავ ახალ რაღაცას ბიუჯეტში, მე ვერ ხედავ რომ ზრუნვა იყოს დაწყებული ტურიზმის განვითარების მიმართულებით, მე ვერ ხედავ რომ ზრუნვა იყოს ეკოლოგიის განვითარების მიმართულებით. ტურიზმთან დაკავშირებით, აი ბატონეგლა, რომ ვუპასუხოთ კაპიტანი მაკას ასე ვთქვათ პრეტენზიას, იგივე საოფისე ხარჯთან დაკავშირებით და შემდგომ ტურიზმთან დაკავშირებითაც მინდა რომ გკითხოთ. აი საოფისე ხარჯი მიიჩნევს რომ რამდენი ლარია ნახევარ მილიონზე მეტი არის ახლა დაგეგმილი 544000 ლარი არის დაგეგმილი ახლა მუნიციპალიტეტის გამგეობაში და 135300 ლარი არის საკრებულოში საერთო ჯამში საკმაოდ რამდენად შეიძლება თანხის შეიძლება როგორ არ შეიძლება სხვა დანარჩენ საქმე და მომსახურების მუხში მე გეტყვით რომ გაზრდილი თანხა არ არის გამომდინარე იქიდან რომ ქალბატონი მაგა ადარებს დაზუსტებულ ბიუჯეტის მონაცემებს და რაც შეეხება წლევანდელი ბიუჯეტი როცა დაიგეგმა 2015 წლის ბიუჯეტი ის უფრო მეტი იყო საქონლის და მომსახურების მუხში მაშინ პირვანდელი ბიუჯეტი ვიდრე პროექტიდან გულისხმობთ თქვენ ხო და მთელი წლის განმავლობაში საქონლის და მომსახურება შემცირებულია აი ზუსტად მაგ 9.5 მილიონის თანხი დაჟემეთ კიდევ და ის თანხა გადასულია ინფრასტრუქტურაში გამომდინარე აქედან გაზრდილი ბიუჯეტი არ არის. და ბატონო გელოს. თუმცა მიიჩნევს ქალბატონი მაკა რომ ეს არის საკმაოდ დიდი ოდენობა. აა კარგით, მე ისე ესე იგი უსაფუძვლოდ არ მივიჩნევ, რადგან ამ რეალობამ გვაჩვენა რომ ბევრი იყო და შემდგომ ეს უბრალოდ ვერ დაიხარჯა და ხოჯობია რომ საკრებულოს ხდომებზე მეერე ბიუჯეტების ცვლილებას და შემცირებას და მუხლიდან მუხლში გადატანას. მაგრამ სკოლეების საფუძველზე დაიწეროს ნორმალური ბიუჯეტი და არ დაჭირდეს შემდგომში და მაშინ გაზრდა დაგჭირდება. რატომ რეალობამ გვაჩვენა რომ ეს ამ ამდენი საჭირო არ არის და შეგვიძლია სხვა გავწეროთ იგივე ინფრასტრუქტურაში, იგივე ინფრასტრუქტურაში ისეც გაიწეროთ. მოხდა ხარჯების მატება სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ სამწუხაროდ აეპებს, რომლებიც ჩვენს მიერ არის დაფინანსებული, არანაირი მატება არ ეხებათ, არც ხელფასებთან დაკავშირებით, არც ხარჯებთან დაკავშირებით. ბატონგელა ასეთი შთამბეჭდავი მატება 100000-იანი ეს არა ის. ანუ თქვენ გულისხმობთ რომ მატება ბიუჯეტში, სახელფასო ფონდში, თანამშრომლების ხარჯზე ძირითადად ამას გულისხმობთ? არა, უბრალოდ ვამბობ, თუ დავუშვათ მოუმატეთ სხვადასხვა იგივე ხარჯებს. კი ბატონო, დიახ. შეიძლება და აიპებსაც ხარჯები დამატებოდა რა. დიახ, ეს 20000 ლართან დაკავშირებით, რომელიც ჯანდაცვა შემცირდა, რაც შეეხება იქ შემცირდა იმის საფუძველზე, რომ ჩვენ როგორც ვიცით, აწყურში მეწყერის შედეგად დაზიანებულ მოსახლეებს 4 მოსახლე შეუძინეთ ბინა, უფროსო შეუძინა ბინა ინფრასტრუქტურის ტოლითა და განსახლების სამინისტრომ, ჩვენ თანადაფინანსების თანხა მივეცით აქედან გამომდინარე და მოხდა ბინების შეძენა და გამომდინარე აქედან წლის ბოლომდე 4 მოსახლე ყავს, რომელთა 5-5000 ლარი უნდა თანადაფინანსებით მიცემოდა თუ ბინა შეიძლება. რადგან ვერ ხერხდება ამ ბინის შეძენა, ტყილა იმ თანხის უქმადებას ჩვენ ცვლილება განახორციელდა და გადავიდანთ ისევ და ისევ ინფრასტრუქტურის კუთხით. კი ბატონო, ისევ თქვენ მინდა გკითხოთ ბატონგელა, არის მიმართულებები, სადაც გაზრდილია თანხა, ნუ ეს არ არის ბუნებრივია მხოლოდ ხელფასების მიმართულებით, ეს არის მაგალითად სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებისთვის 190000 ლარი და 200000 ლარამდეა გაზრდილი თანხა, მაგალითად გარეგანათებისთვის 58000 ლარითაა და ასე შემდეგ. რა თანხაა და რომელ მუხლშია გათვალისწინებული სოფლის მეურნეობის მიმართულებით ამასთან დაკავშირებით, რაც რომ გვიპასუხოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია თემის ბიუჯეტში. მანამ სოფლის მეურნეობის მხრიდან გეტყვით, მანამდე მინდა გითხრათ, რომ აიპებზე რატომ არისდება ხელფასი, თქვა. კი ბატონო, ვუპასუხოთ ამას და ამასაც ვუპასუხოთ, იმიტომ რომ ხელფასები არსად არ გაზრდილა, არც მუნიციპალიტეტში არ გაზრდილა, მაგრამ ცირედით ახლა სამუსიკო სკოლებში გავზარდეთ მაინც ხელფასი, ნუ ცირედით, მაგრამ მაინც ცრა იყო გაზრდილი. და რაც შეეხება სოფლის მეურნეობის მხრივ თანხების ხარჯვას, სოფლის მხარდაჭერის პროგრამაშია ჩასმული 95000 ლარი, რომელიც თანადაფინანსებით მოხმარდება აი სოფლის მეურნეობის მხრივ. ასევე თუმცა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებული თანხით შესაძლოა დაუშვათ რომელიმე სოფელში გააკეთდეს მაგალითად ესეც გადაღებული თემა რიტუალების სახით და ესულაც არნიშნავს იმას რომ ეს იხარჯება სოფლის მეურნეობაში ხო? აი სწორედ ამიტომ ვამბობ უშუალოდ სოფლის მეურნეობის მელიორაციაში არის ჩადებული დაუშვათ თვითონ მელიორაცია სოფლის მეურნეობას ემსახურება 700000 ჩადებული მან ასევე საპროექტო საკადასტრო ნახაზებში აქვს 40000 ლარი რომელიც ასევე პროექტების
შეძენას და პროექტების შესყიდვას დასჭირდება. რაც შეეხება ინფრასტრუქტურული პროექტებისა და ასევე სოფლის მეურნეობის მხრივ თანხის გაზრდას ჩვენ გეგმავთ იანვრის თვეში, როცა შევა ბიუჯეტში უკვე დამტკიცებულ ბიუჯეტში ცვლილება გაიწერება ნაშთი 2015 წლის დარჩენილ ნაშთში. თუმცა ამ ბიუჯეტში საკმაოდ მცირე ოდენობის თანხა ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის გაწერილი და ამაზე ქალბატონი მაკაც აცხადებდა სადღაც როგორც საუბარში მილიონამდე ნაშთი უნდა გაიწეროს იანვრის თვეში და აღნიშნული თანხა მთლიანად გაიწერება ინფრასტრუქტურაში, არანაირი ხარჯი ის არ იქნება მიმართული. კი ბატონო, თქვენ აცხადებთ, რომ საკმაოდ მცირია თანხა წარმოდგენილი ქალბატონო მაკა ინფრასტრუქტურის მიმართულებით და თუმცა ამ დროს საკმაოდ სოლიდურია თანხა სახელმწიფო ფონდისთვის გაწერილი. დიახ, გარდა იმისა, რომ 4 მილიონის ფონზე 860,000 მე ვფიქრობ, რომ როცა ამდენი ინფრასტრუქტურული პრობლემები გაგვაჩნია, ძალიან ცოტაა და ეს მარტო ჩემი აზრი არ არსებობს, გარდა ამისა გაუგებარია, რა კეთდება ახლა კონკრეტულად მაინტერესებს უბრალოდ ამ 860,000 ში რას გულისხმობენ, რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა გაკეთდეს. ახლა როცა ვსაუბრობდი მე ტურიზმის განვითარებას, მე ამ შემთხვევაში არ გულისხმობდი კულტურის დაწესებულებაში, რომ არსებობს ტურიზმის სამსახური, ამას მე გულისხმობდი ეგ ეგმება თუ არა დაუშვათ რომელიმე კულტურული დანიშნულების ძეგლთან ნამდვილი სასულელი გზა ან რაღაცა შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარება იმისთვის, რომ შემდგომში ტურიზმი განვითარდეს. ხა ჩვენ ხშირად ვსაუბრობდი, რომ საფარამდე მისასვლელი გზა უნდა გაკეთებულიყო ბოლომდე. არა, კი, არა. იბეთ, აი დიდი პროექტების შესახებ ალბათ ბატონი გელა გულის უარს დავშოთ აგარის მონასტერი, რადგან მე აუცილებლად დავაყენებ წინადადებას, რომ ძალიან ესეთია ურავლის ხეობა და მე მიმაჩნია, რომ აგარის ხეობამდე აუცილებლად უნდა იყოს მისასვლელი გზა, რაღაცა მოწყობილ გაკეთებული იმისთვის, რომ ტურისტები ავიდნენ და იმ ზონაში ინფრასტრუქტურა განვითარდეს და მიმაჩნია, რომ ესეთ საკითხებზე უნდა ყოფილიყო განხილვები სამწუხაროდ ვერ დავესწარი განხილვას და ვერ მივიღე ამასთან დაკავშირებით პასუხები და კი ბატონო, ბატონი გელ ალბათ გვიპასუხებს. საინტერესოა, რომელი დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება იგეგმება მომავალი წლის ბიუჯეტში? რაც შეეხება ბიუჯეტთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურული პროექტები, რეგიონალური განვითარების ფონდიდან უნდა განხორციელდეს დაფინანსება დაახლოებით 2.300.000 ლარამდე არის დაფინანსება და დამატებით კიდევ საფარის გზის მშენებლობისთვის. რაში დაიხარჯება? აი, მსხვილი დიდი პროექტები რომ გვითხრათ რამდენიმე შეგიძლიათ. განსახორციელებელი არის სვირი ტატანისი ბოგის მიმართულებით გზა, რომელიც მეორე ეტაპი უნდა განხორციელდეს, ასევე წყურები სამ ეტაპად არის დაყოფილი ამ მიმართულებით. წყურიანი ელიაწმინდა ისევ და ახალციხიდან წყურთამდე მიმავალი გზა. ეს იქნება სამი დიდი პროექტი ინფრასტრუქტურის. რა შეეხება ტურიზმს, რასაც ქალბატონი მაკა? ინფრასტრუქტურას დავამატოთ. რა შეეხება ის 860,000 მცირე თანხა, 860,000 მცირე თანხა აღნიშნა ქალბატონმა მაკამ, როგორც მოგახსენეთ, ის მილიონი ლარიც გაიწერება ზუსტად ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ისევ დარჩენილი ნაშთიდან. 860,000 გახდება 1.800,000. და რაც შეეხება ინფრასტრუქტურის, ისა ტურიზმის მხრივ, ტურიზმის მხრივ იგივე ეს რაც ხორციელდება ინფრასტრუქტურული პროექტები, ყველა რა თქმა უნდა ტურიზმისთვისაც არის ტურიზმის განხორციელებასაც შეუწყობს ხელს. არა, მე მაინტერესებს კონკრეტული პროექტი ტურიზმის განვითარების მიმართულებით. ახლა ძალიან ახლა აქ უშუალოდ ინფრასტრუქტურის თემაა ეგ და აქ იქნება, როცა ბიუჯეტი 2016 წლის ბიუჯეტი ფორმირება ხდება, ამ ესე ცოტა უფრო ნათლად იყოს რა ამ მიმართულებით ხშირად იყო ხოლმე საუბარი, რომ ვაკეთებთ ხო რა ზეთთან დაკავშირებით ისა მილიონი ლარი, აი მაშინ იქნება უშუალოდ კი პროექტებს გვეწოდინება და უშუალოდ სად რა უნდა მივიღოთ. ანუ ჩვენ ახლა ნაშთის იმედად უნდა მივიღოთ 2015 წელს ბიუჯეტი ბატონი რა შეიძლება იხარჯება ეს ნაშთი და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ აქ რაც არის გაწერილი თანხები, ეს ყველა თანხა ვიცი უკვე სად რა და რისთვის არის უკვე. რაც გვაქვსჭადება. იმ თანხაზე რაც ჯერ არ არის ბიუჯეტში გაწერილი, ზეპირად ვერ მოგახსენებს. აი კი ბატონო, სანამ შემდგომ კითხვას დავსვამდე, მელიორაციის თვალსაზრისით შეგიძლიათ გითხრათ, აი დავშოთ რომელი სატუმბი სადგურის მოწესრიგება ან კონკრეტულად რომელ სოფელში იგეგმება სარწყავი წყლის გაკეთება და არსებობს მოწყობა? უკვე სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს ამ პროექტს, ფერსაგი უწმინდა მოგარეთში სარწყავი წყალის სამელიორაციო პროექტები განხორციელდება, ასევე აწყურში, როგორც ვიცი. ასევე მოგახსენებთ, რომ მელიორაციას მიმდინარე წელს უკვე დაეკისრა როგორც სარწყავი, ასევე სასმელი წყლის მოვლა შენახვა და იგი განახორციელებს, კი, როგორც ვიცი. იგი განახორციელებს უკვე IP განახორციელებს სასმელი წყლის ასევე რეაბილიტაციო სამუშაოებს.
კი ბატონო. მადლობა. ჩვენ დასასრულის კერ მივდივართ ბოლო შეკითხვები უნდა დავსვამ. საინტერესოა პირადად თქვენ და ოპოზიცია დაუჭერს თუ არა მხარს ამ ბიუჯეტს და თუ არ დაუჭერთ მხარს, ერთადერთად რა შენიშვნები გექნებათ? Რა თქმა უნდა, ჯერ ბიუჯეტი ფორმირების პროცესია და ჩვენი იდეა ფიქსი არ წარმოადგენს, რომ ხმაურით არ დაუჭიროთ ხარი ბიუჯეტს. ჩვენ ვითანამშრომლებთ აუცილებლად ამ ფორმირების პროცესში, წარმოადგენ ჩვენ წინადადებებს. მე ძალიან გამიხარდა, როდესაც აღინიშნა, რომ ნიადაგის ანალიზი იქნებოდა, იმიტომ რომ ეს ჩემი ინიციატივა იყო, რომ ეს ნიადაგის ანალიზი გაკეთებულიყო. ეს არის პირველი შემთხვევა, თუ არ ვწდები როცა ბიუჯეტში ამისთვის განხა. Არის კიდევ ერთი იდეა, რომ წყლის ხარისხთან დაკავშირებით რა ლაბორატორია შეიქმნა მუნიციპალიტეტის დონეზე, სინჯე არა თუ არ ვწდები გაწერილი წყლის ხარისხის შეიქმნა ერთხელ და სამუდაოდ მოიგვარდეს ეს პრობლემა და ლაბორატორია ჩამოყალიბდეს, მაშინ როდესაც გვაქვს მელიორაციის სამსახური, მელიორაციის სამსახური შეიძლება ჩამოვიმცეთ ლაბორატორია, რომელიც მუდმივად ყოველ კვირეულად და ყოველთვიურად განაკონტროლებს წყლის ხარისხს და მოსახლეობას, ის კონსტიტუციური უფლება ექნება ინფორმაცია რა წყალს სვავს. გარდა ამისა, ჩვენ ძალიან ბევრი იდეები გვაქვს, რომლებსაც ვამზადებთ პაკეტს შევიტანთ განსახილველად და აი ამ თანამშრომლობის მერე გადავწყვეტ დაუჭერთ თუ არა ბიუჯეტს მხარს. რა თქმა უნდა, ჩვენ ინტერესებს შედის, რომ მოგებული დარჩეს მოსახლეობა და არ იყოს ჩვენი გამოსვლები პოპულისტური და თანამშრომლობა შედგეს. კი ბატონო, ბატონო გალა, როგორც დაახლოებით 10 დეკემბრამდე უნდა დამტკიცოს, ანუ 10 დეკემბერს უნდა გქონდეს უკვე დამტკიცებული ბიუჯეტი, რამდენად ასე ვთქვათ, მისაღებია თქვენთვის ის შენიშვნები, რასაც ოპოზიციის მხრიდან ისმენ და რამდენად შესაძლებელია მათი გათვალისწინება უკვე ამ დროისთვის არსებულ ბიუჯეტის პროექტში? კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენ 11 ნოემბერს წარვადგინეთ უკვე ბიუჯეტს საკრებულოში განსახილველად. საჯარო განხილვა მთავრდება დღეს, როგორც მოიხსენებათ, 25 ნოემბერს უკვე საკრებულო უნდა მოგვაწოდოს თავისი განხილვის შედეგად, რა ცვლილებები არის შესაძლებელი ბიუჯეტში შესატანი. რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინებთ, თუ რამე ცვლილება იქნება, განვიხილავთ და რაც რეალურად იქნება მისაღები, აუცილებლად გავითვალისწინებთ და მივიღებთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით ახალციხის თემის მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსი გელა ლომიძე და ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მაკას უდაძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწესდით. ნებისთვის, როგორც მოვისმინეთ, ჯერ უცნობია ოპოზიცია დაუჭერს თუ არა მხარს ახალციხის თემის მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტს და არც ის ვიცით საბოლოოდ რა ფორმით დამტკიცდება. ის მე მომავალ პარასკევამდე გვხვდებით, გმადლობთ რომ გვიყურებთ. ნახვამდის.